Arnetis angarișis mihedvit gasul țels, megobrebu impresionist, da, tanamendroe, mhatrebis, 8 milion dolari de metri, tuiri naușevrebis, ca idua, ormuci procent, dar și în cirebulim, clienat, bazarii zoma, și în cirda, uzda huti procent, tam asta nu e. Francis Baconis, sotmuzda, otuna, hevar milion dolari, ga idul, triptikis, garda, arcerti naușevare, ga idula, uzda samet, milion, sama si atas dolari. Zuirat. Pablo Picasso smir, șesrule boli, șeclare boli, portrete, Cristis aukcionze, ormuz dat cutmet milion dolara, ce pasta, n-am ușevari, momolt, hoska i rideba, ispakti, Edgar, mimanișne beli, kneba, mahal donis, hau nebis bazari, ubrundeba, imediat, tuara, pandemia am dela, se bun dugomare, obas. Picasso n-am ușevari, atasca, uz dat formet, alsari, șesrule boli. Experta națională s-a zis, am zălma gansa cu trebuli roli, am așa, spanele, am hat, prins și am o cuvânt de vași, am hat zero, am zis, tu și aukcion zegava, misi muza, da, s-a oareli Marita Rezvalteria, cam o să holi, s-a tpim că casul cu iras gana s-a dat romul altul, s-a aukcion zegaitan, Jean-Michel Basquias versus Medicis, s-a oareli odată se ormuzda 8 milion dolarat, da, Basquias n-a hat imi obzoli Hong Kong și recordul tan hat ormuzda 1 milion dolarat, care e de vechi a fost Tasauleli, Hatris Hvela Zedzvirat, Kahidul Namuševariat, Snobilim Hatris Penksis Namuševari, Kidevet Ambaușega Senept, Game Changeri, Kasul 300 milion dolari de gairi, da, Penksis și Mokmedebaši, Hvela Zedzvirat, Nahati e zonul Britanetis Jandatsui Sistemas. Cels, 84 milion dolari, care e ideea să ne roboti ce li s-a mușevari, ahal gazda bici, metalioni, tes, ahal record, iau hatristus. Deputatul președinte Erdogan i-a spus că interesul lui Saketev se ghionșe, da, e zgamoi cu eta. Misi șehodri sa Stambul și Ucrainis președinte, Zelenski stan, ca să trum șehodrom de Cinadrit. Erdogan scunda Hanzli, visa telefonul sau bari, rusesc președinte Vladimir Putin, tani, scoate scoate sakit hrze, a ce oriș Montreux Convenția Z, samă ze moguia nebit, magram pacti arum sau barma, rus colega stan, așe ușa la heli, Erdogan sunt kicebit, forma și da epixire, bine, așe, de ghiciu, sruva ducert hars, ucrainist teritoriul, clianul vazda suverenitate, da vada sturebs, ciuens principul poziției, hirimis, anexias, aras drosvagiaret. A razdros. Erdogan i-a cu amateps, rom harsucers. S-a arătat și s-a zugat de vreo bisca activ uragbas, se grețo de boli. Irimis platformis, chartul obași, rata gadac, des, irimis na hevar konzulis problema. Irimis halhtada, ma matșoris, irimelita trebuie să interese vidan ga un dinare. Arca gacerda, Erdogan i da hia dat hadeps rom, mi treba consultație de Ucraina, statul Kechoris, tau dat sui speroși, da industria și tanam și omul obișnuit să aibă romeli, zor plus or pormaci, țarim ar te barat, gulis hops, tau dat sui sta, sa care o să acmeta ministrul obișnuitul obas, asta ce este doua, nicui amateps. Rom tanam și omul obișnuit, tau dat sui proiecte, tau dat sui țarmoi bași, arnișnos, mimartus, mesame, amharis, mesame, cotul obișnuit, amatec. Vom ieșim gum. Protocoluri, șehodrebis, da, formalobe, șemgom, sađarul de bauque, turketis, da, ucrainis, ertobliu, declarația, s-a dat bravo, mișnulovan, mimarte, șori, sunt mișnulovan, si mai înțaris, NATO, samo, cum e doge, mis, tamtki ceba, ucrainis, pis, halšic, nobili, mapi, sahebit. Zelenski armal, da, ma opile, vas, netis, pedinieri, varbaton, Erdogan, izgan, este tim hardaceris, kagdzeleba, rom, ahtebao, s-a dat să se vede, s-a săhat da pixire bulia, ucrainistuis, mapis minicebis, s-a chitit de modhon. Uglet, Zalian, Zalian nici nu l-au niam bebe mitis region și, ca miuhedau adimisa, rom, s-a săhat da guiane bulia, storia, ca dați oti leba Ucraina și s-a catul sru, prebian el, ci s-a bat în șara și a inzis da brune bise să hep, mi-mi macini arom, masa cu sac marise metigam stileba, pitareba și garpovista, s-a catul sru, sau că te supoziție bismire visa, Uhedava de misarom, cartul este nebis politicului gundistului ucrainis, reformabil, sapčos, sakartolos, mesame prezident, Mihail Saakashvili, Hemzvanelus. Rače je heba Saubars, Putin sta Erdogan Šoris, amazet mogah se nedgasul cu Iraši, da, ako je madloba, čo je sakmian magurebos, vinca amda sva regionalul tenor za interesit, da mogu ehmaurat, schadi, a Rusetis da Turketis prezidente, ma i Saubres.
Magram ise risim mocolat vermoas ariari şemdegiro paraskevs gaxta tsnobili. Nosoret Montres konvensiis parulebshi Amerikis Sheertebulma Shtatebma, romlebits sakmaod aktivur pozitsias ikavben Ukrainis da kerzot Donbasshi mimdinare protsesebtan dakavshirebit konvensiis parulebshi atqobineben Turkets tavisi ori samkhedro gemis gadmosrolaze Shavi zghvis akvatoriashi. Ეს დადასტურებულია და ისიც რომ ეს ორი გემი მოემართება აკვატორიაში სწორედ უკრაინის სამხრეთ აღმოსავლეთში ვითარების დაძაბვის გამო და გავარკვიეთ ისიც რომ ამერიკის ორი უზარმაზარი სამხედრო გემი შავი ზღვის აკვატორიაში დარჩება ზეგიდან ანუ 14 აპრილიდან მოყოლებული ვიდრე 4 მაისის ჩათვლით. მოკლედ ჭირი ხალხინი აქა, ბარაქა და მშვიდობა საქართველოს და მთელ რეგიონს. Didi ambebia, ჩვენს სამეზობლოში, უშუალოდ აზერბაიჯანში, რომელიც ყარაბახში ეპატრიჟება მსოფლიოს აერთიანებულ ინვესტორებს, თუმცა პროექტი, რომელზეც ახლა მოგიყვებით, გაცილებით ადრე დაიწყო, მასზე მოლაპარაკებები, ვიდრე განახლებული საომარი მოქმედებები ყარაბახში და სხვა თამდები მოვლენები. Arabetis გაერთიანებული საემიროების განახლებული ენერგეტიკის უმსხვილესი ფონდი, მასდარი, აზერბაიჯანში 200 მილიონი dolaris investiciit, ახალი მზის ელექტროსადგურს ააშენებს, პროექტის თანახმად ახალი ელექტროსადგურის დადგმულის სიმძლავრე 230 მეგავატ-საათი იქნება აზერბაიჯანის მწვანე ენერგეტიკის სფეროში უმსხვილესი უცხოური ინვესტიციაა და პროექტის განხორციელებისას ასევე სადგურის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებას ხელი 7 აპრილს ბაქოში ხელი მოეწერა გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებას. Ზის ელექტროსადგურის პრეზენტაციაზე აზერბაიჯანის ენერგეტიკის მინისტრა ფავრიზ შაჰბაზოვმა განაცხადა, რომ ზის ელექტროსადგურის აზერბაიჯანის ეკონომიკის დივერსიფიცირებას და გამოყოფილი ნახშირბადების ემისიის შემცირებას შეუწყობს ხელს. Ახალი ელექტროსადგური ბაქოს მიმდებარე ეს აფშერონის ნახევარკუნძულზე აშენდება და წლის განმავლობაში 500 მილიონ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, რაც წლის განმავლობაში დაახლოებით 110 მილიონი კუბური მეტრი ბუნებრივი აირის დაზოგვას ნიშნავს. ეს კი თავის მხრივ ამცირებს ნახშირბადების ემისიას წელიწადში 200,000 ტონით. Შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს და ხელშეუწყობს განახლებად ენერგიაში სხვა ინვესტიციების მოზიდვას, აცხადებს აზერბაიჯანის ენერგეტიკის მინისტრი. Მასდარის აღმასრულებელი დირექტორი მოჰამედ ჯამილ ალ-რამაჰი აცხადებს, რომ აზერბაიჯანი 30-ე ქვეყანაა, 30-ე, სადაც მათი კომპანია ენერგეტიკის მწვანე ტრანსფორმაციის პროცესს უწყობს ხელს. Მოხარული ვარ დავეხმაროთ აზერბაიჯანის რესპუბლიკას მისი ენერგეტიკის სექტორის დივერსიფიცირებაში, ხელი შეუწყოთ მდგრად განვითარებას და შევამციროთ ემისიები, აღნიშნავს ალ-რამაჰი. Და პროექტის თანახმად მზის ელექტროსადგურის ოპერირება 2023 წლიდან დაიწყება. აზერბაიჯანი 2030 წლისთვის ქვეყანაში განახლებად ენერგიაზე მომუშავე ელექტროსადგურის დადგმული სიმძლავრის 30%-ით გაზრდას გეგმავს. ჩვენ რატომ არ გამოვდის, ან რა გვიშლის ხელს, რომ არანაკლებ გუმზიანმა საქართველომ სცადოს, მოელაპარაკოს მასდარის მსგავს კომპანიებს 230-ზე თუ არა 30 მეგავატზე მაინც სადგურის შესახებ, მე ეს არ მესმის. Ალბათ ამის მიზეზია ბევრი: ნაკლები კომუნიცირება ინვესტორებთან და იდეაში მათი განწყობებით, რომ რასთავაზობ ისეც, აი განსაკუთრებულ ინვესტორს, რომ მაგალითად თავი მოიკლან და საქართველოში ჩადონ ფული და არა მაგალითად აზერბაიჯანში, ან არაჩვეულებრივ ხორვატიაში, ან მონტენეგროში. Გულზე მჯიღის სემის გარდა, რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ, დავფიქრებულ ვართ თუ არა, რომ სიტყვის გარდა არაფრით უკეთესები არ ვართ და მეტიც უამრავი მიზეზით და ფაქტოლოგიური ქცევით ჩამორჩებით მსოფლიოს სხვა ქვეყნებს საინვესტიციო მიზიდულობით, მეზობლებსაც კი ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით, რაც გახდა ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი პანდემიის ფონზე და მანამდეც, გაცილებით ადრე მანამდეც, ლარისა ესეთი მკვეთრი გაუფასურებისა და არ არის საჭირო მუდმივად აპელირება თურქული ლირას გაუფასურებაზე.
Aș să amas gaulena, țin slăze, și este peti tam de via da Isaha, tumsa tavari mizezi variz gau pasure bise nu gau izleba, rad Stambul și Ankara și an Moscou și chiar unda vede, pot aramet țin economicul da să finanțe politica și tam de via perioadului cajiute buli, mare buli rebeli, cadă scotile obit. Albat am pus de upriani aristoret și ne gândim ce urmări partenerii bici poziția mu însminut. Raspic probleme, însin dar așa sună dat că să cătul Roma halii, halahalii săpțoie bici ar șefnăz da concepție bici economicii gada sarcină. Dar amit imi cum e dus trapa da efectura ce dar bici trapa e armată bici misa revat. Să cătul savătro samrezolo palata acu când am fost interviu cu Caucasia și biardis armat gilo bici hanzonul tân Catarina Björlin Hansen tân. Romelu Sarsebul, care este uitare, va și că am spus strategiu, nici nu am reformat pe sedam, nu am spus să au probs. Hanseni, aganiști, nu am spus, uitare, va și că s-a cutrebuit, nici nu am niat turismul sectorului, s-a cutrebuit în zemușa oba, s-a samat la reformat gatareba, FDI s-a cutrebuit în zemușa oba, da, schwa, piruele, regis, am spus, ne-am spus, gada, ce arsebul, care este, has, usuams, structurul reformei, bis, gagdele, bis, auțile, blubas, romelu, smo, izidaus, pro, na, zlie rutschovor investiții, este gazdi de productivul obasta, economicul diversificație. Am gândit mișnolovania, șem de gisperoebi, razet sa Halotan Hansen sa obrov, spomor am aspins globis de turismi sectorii sa obkena, kana hlebadi energiei sectorii diversificația, sa arta și o concurenții sa sahel șekurle vo čarčuebis gatole sinevit, pida peri rutschovor investiții vi sa obkena, gzelodieni economicul organitare bis gegma, s-a samat la reforma, განათლების სისტემის რეფორმა, სამუშაო ძალის შესაქმნელად, რომელიც აკმაყოფილებს ბიზნესის მოთხოვნებს ევროკავშირის რეგულაციებთან ჰარმონიზაცია, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმების შესაბამისად, ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის გაგრძელება, საქართველოს სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობის გამოსაყენებლად. Capitalism bazării bizgamitare, bam, cire da sașvalo, sațarmo e bistuis, tapina se bazează, sudomis diversificire bistuis, da sofris mai un obi sector și investire bist potențialist și îngomizer da. Reforme vița hali se bizit. Ai saris, am interviu și Catarina Björlin Hansen, smier, gamo copili, am bebit. Am cuire și chide, beuri s-a interesat. Teme bigegmeba, romelis BMG s-a interesat arealul și moi acțiunea, maciorii s-a gândit să interesat ca moi cureba. Casul liquiditan, gad moholili, ram de nimeni tavari temat, s-a romelis dat, ce ne gândi se vreme, mă grupa via, nager moi martebi am ghidit, ce ne studi isken, dar sunt nebuli ori pe ori s-a interesat romelis ca să zi are bine. Divam și dobisa, colegă Boda, ghisment ura trebuie, bet ne-a trebuit ghisuvert. Gilam și de obicei, dar bismi este omit, s-a cum ai îngelis mă corobalsta, tradițional, ți-a lins, ai interesa, si ahle, bit gier, si devit, am imovit la ca să le curis economicul si ahle, si ahle, modi da itre. Carki, modi mașini da itre, ukmetre, bit, am taurobam, se coordinație sa apcem, gadați huita, da gam moți hada se tica, dați huita, dar mod hida, în tertmeti mai este și atuit, ai es periodi, gam moți hada des ukmetre, bat, horam din ați adgeba, es Ucmetrebi, se dați maciancioala sa capitolos economicas. Sartașul sa valut, pandi, am speroi și romnebis da sunebis trebuie să acumenu ba arșe zgude ba tanui speroi bici concretul e arăris da sa helebol. Pozitiv, ce ar fi strâns, s-a cartos în tarva, mi-a glihari beșelis metaurobit, da, it's osa uberida, gigmaven, coconis gamin terapis, da, reforme, bizut, capeta, șursi, sapcio, șekmneze, romlis, mizanic, nebaurieta, sunt da, irtit, lisos, detertmeti. Mai sistui, s-a cartos, tarobas, tarut ginos, coconis gamin terapis, gigma. Real, automatica, institutul 4, scausi, inițiativa, berer, tolcoplot, m-a cartos, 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 m-
ამდე. ხო, ნახოთ რა იქნება, როგორც წესი საიმიჯო არის ხოლმე მსგავსი გადაწყვეტილებები, თუმცა ნუ შევხედავთ თავიდანვე ეჭვის თვალით. აჰა, კი ბატონო. კარგი, მაშინ ვიყოთ ამ ეტაპზე მოლოდინის რეჟიმში და მოდი მაშინ ვალზე გადავიდეთ. ასეთი ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ასევე გასულ კვირას მთავრობის შიდავალი სტატისტიკა და ის 5 მილიონიანი საგარეოვალი, რომელიც 12 პლუს უნდა დაფაროს მთავრობა. ამბავი არის, რომ მთავრობას აღებული ფინანსური ვალდებულებების გასტუმრების ვადა ეწურება, ესე რომ ვთქვათ, და 10 წლის წინ გამოშვებული ევრო ობლიგაციების ძირი სტანხეს 5 მილიონი ამერიკული დოლარი უნდა დაიფაროს 12 აპრილს, ანუ დღეს. ვალი გვაქვს, მაგრამ სახლებს ვყიდულობ, რაც თვარია თბილისი კაპიტალისტი. ეს ის ამბავია, ხო, ყველა რო გამოდის. რა ნაირად თუ ჭირს ამ საქართველოს, ყველა სახლს ვყიდულობ. ხო, რაღაც დაახლოებით მსგავსი სცენარია, იმიტომ რომ თბილისი კაპიტალის ანგარიშს მიხედვით, თბილისი ბანკის მიერ დამტკიცებული იპოთეკური სასხლების მოცულობა მზარდია და 2021 წლის მარტში იპოთეკების მოცულობა გასულ წელთან შედარებით 161%-ით, ხოლო 2019 წელთან შედარებით 25.8%-ით არის გაზრდილი. კარგი, ხო, ეს რაც შეეხება TBC კაპიტალის კვლევას, რომელიც არაერთხელ გვქონია ჩვენს გადაცემაში და თითქმის ჩვენს მოვედით სამსახურთან და ბოლოს ვიტყვი, რადგან ეხება ჩვენს თემას და ჩვენს სფეროს და ჩვენს საქმიანობას ტელევიზიებს, ხო, დაპირისპირებაზე კომუნიკაციების კომისია და ტელეკომპანიებს შორის რაც მოხდა, ეს ერთ-ერთი ხმაურიანი თემა იყო გასულ კვირას. კომუნიკაციების კომისიას სურს, რომ აუდიტი ჩატარდეს TVMR-ისა და TMI-ის კომპანიებში, რომლებიც ქართული ტელევიზიების რეიტინგებს ითვლიან, მარეგულირებელი აუდიტი ჩატარების იმ მიზნით ხსნის, რომ რეიტინგებს აჩვენებენ, რაც რეკლამის დამკვეთებისთვის პრობლემას წარმოადგენს რეალურად. დაველოდოთ ამ თემასაც, არაერთხელ ვისაუბრეთ ამ თემაზე ჩვენ როგორც საქმის კურსში, ასევე საქმენდილაში, რა იქნება და როგორ გაგრძელდება ეს საკითხი. ისე გავგრძელებთ საუბარს ჩვენს პლატფორმებზე. ხო, რა თქმა უნდა, BMG-ზე. მაგრამ ანასებზე გადავიდეთ, მე აქვე დაგასწრებ და გეტყვით, რომ სამშაბათს გადაცემაში მართლა ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად განვიხილავთ lockdowns. ხო, არის საუბარი მესამე მოსალოდნელ lockdowns-ზე და ჩვენ ვკითხეთ ბიზნესის წარმომადგენლებს, ასევე ტურიზმის სექტორს, რამდენად გადარჩებიან მესამე lockdown-ის შემთხვევაში, პირობებში, ხო, და იპასუხებს უბრალოდ გადაცემაში მოისმენთ საინტერესო სტუმრებთან ერთად, ასევე საუბრობთ ქუჩის მუსიკოსებზე. ამიტომ აუცილებლად დარჩით ჩვენთან ერთად. რეალურად რო შევხედოთ, მაგრამ სანამ დამშვიდობებით მაყურებელს, ეს ფაქტობრივად სახელწვლილი ამბავი არის, ეს 4-დან 11-მდე. რეალურად, ანუ ბიზნესისთვის რო შევხედოთ, ბიზნესის გადასახადად, ხო, დასვენების დღებად გამოცხადა ამ დროს ლოკდაუნია ჩვეულებრივი. მოკლედ ასეთი ამბები არის, დაველოდოთ შედეგებს, როგორი იქნება, ჩვენ აუცილებლად დავითვლით ყველაფერს, თუ რა შედეგებს მოიტანს, თუნდაც ის ერთკვირიანი დასვენება. ჩვენ მოვედით, ამოვალთ, გავაგრძელებთ მუშაობას მაყურებლებისთვის. დროებით. დროებით. მადლობა კოლეგებს. მათ წარმატებულ კვირაოს უსურვებ ჩვენს მაყურებელთან და მიმდევრებთან ერთად ერთი თემაც, რომელიც მინდა აქვე ჩემს საავტორო შესაძლებლში გავაჟღერო, არის საქართველოს პარლამენტში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში დღეს სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად იგეგმება ასევე საკომიტეტო მოსმენა საქართველოს მოქალაქეებისთვის და პენსიონერებისთვის, ციტირებ, მაღალ საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებულ საკითხზე. მე მინდა მივმართო ჩემს პირად მეგობრებს და კომიტეტში, ამ კომიტეტში, რომელთანაც წლებია მეამაყება, როგორც გითხარით, პირადი და საქმიანი ურთიერთობები, ასევე მთავრობის წარმომადგენლებსაც, სავარაუდოდ ადგილზე იქნებიან ფინანსთა სამინისტროს, ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო საპარლამენტო მდივნები გიორგი გაკაურიძე, პროფესიონალია, მას ასევე ესმის თემა, ისევე როგორც ჩემი გზავნილი ცალსახად ეკუთვნის ეროვნულ ბანკს, რომელიც უამრავ პასუხისგებლობას და პირდაპირ უშუალოდ პასუხისგებლობ გამოწვევებს შორის ინფლაციაც აქვს. ძიმეთვირთად, არანაკლებ ძიმეთვირთად, ვიდრე თითოეულ ჩვენთანგანს, რიგით მომხმარებლებს და გადასახადის გადამხდელებს. გზავნილი ეკუთვნის პარლამენტის თავმჯდომარესაც, რომლისგანაც არის ამ თემის ესტაფეტა აღებული მისი ახალი მოადგილესგან, ლევან იოსელიანისგან, და ცხადია იქვე ალეკოლისაშვილიც, რომელსაც არც დაუმალავს ინტერესი თავის დროზე ამ თემის მიმართ და მე სრულიად მესმის კონტექსტი. დღევანდელი გახილვა და იმედია ირაკლი კოზანაძის ავტორიტეტი და პროფესიონალიზმი ეყოფა, რომ დარჩეს პროფესიულ ფარგლებში, რათა არ მივიღოთ საქართველოს საბანკო სექტორის მორიგი დაკოშმარება.
როცა წლები და ამის ნახვა არ არის რთული, მართლა არაფრიდან გადარჩა Liberty Bank-ი და იქცა ქვეყნის მესამე სისტემურ ბანკად. Არ წარმოადგენს განსაკუთრებულ სირთულეს ასევე, რომ ნახოთ ეფექტური პროცენტების დინამიკა წლების განმავლობაში. Როგორ იკლებს და რა მიზეზებით ჩამოვიდა იმ განაკვეთებზე, რაზეც არის დღეს. Piroba romelis dghevandel sakomiteto mosmenaze unda daitsvas qualam chemi azrit mains aris shemdegi rom sakartvelos ekonomika faktiurat gas sistemaze romomat qualaze didi shedegi progresi da investitsiebis mozido achvena tslebis ganmalobashi sabanko sistema aris dghes albat qvelaze rtul vitarebashi da nebismieri arasori da gmertma daifaros politikuri mimarteba tundats erti konkretuli bankis tsinaamdeg shesazloa savalalo ipos mteli sektoristvis romosats araklia საკუთარი ხარვეზები, მაგრამ მათი გამოსწორება არის შესაძლებელი საქმიანი კომუნიცირების და მსჯელობის ფარგლებში, სადაც კომიტეტს და ეროვნულ ბანკს, კომიტეტს, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს და ეროვნულ ბანკს აქვთ გადამწყვეტი როლი. ცხადია, საქართველოს პარლამენტის წევრებს ვერავინ დაუშლის და მეტიც, ეს მათი ვალდებულებაც არის, დაინტერესდნენ ვითარებით და მიიღონ პასუხი კითხვაზე. ალბათ მთავარი კითხვა არანაკლებ მნიშვნელოვანია, ვიდრე თუ უფრო მეტად არა, ვიდრე პენსიონერთა საბანკო განაკვეთების არსებული ზომა და ეს კითხვა როგორ მოახერხეთ, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში გამორჩეულად სოციალურ სახელმწიფოდ ვიქეცით ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი ქვეყანა ინერციული ეკონომიკური ზრდით. ვთხო ამიტომ კონტრეს კომიტეტში შეკრებილებს, რომ ვიდრე მსჯელობას დაიწყებენ, კარგად გადაიაზრონ სად რა ეტაპზეა დღესდღეობით საქართველოს ეკონომიკა და მისი საფინანსო სისტემა და ასევე ჩვენი ყურადღება მიმართოთ არანაკლებ მნიშვნელოვან საკითხებზე მიმდინარე დღის წესრიგის გარდა. ყოველგვარი პოლიტიკური კონტექსტის გამორიცხვით, კონტექსტები და პირადი არავის აკლია, მათ შორის არც მე, მაგრამ ვახერხებ BMG-ს არსებობის 4-5 წლის მანძილზე ეს პირადი კონტექსტები დავტოვოთ ჩემგან 60 მეტრში. ვიდრე ვიწყებ ეთერებს ან სარედაქტორო სვეტების წერას Forbes-ისთვის თუ რაღაცა და სრულად დავიცვა საჯარო სივრცეში დისტანცია პირადისგან. იმედია, ამას მოახერხებენ დღეს ქართველი პოლიტიკოსები საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში და თემაზე მსჯელობისას ეს ყველაფერი გაგრძელდება საქმიან ვითარებაში და ხო, ეს თემა სამსჯელოდ გავაგრძელოთ სტუდიებში Forbes-ის ოფისში, სადაც გიდასტურებთ ყველას ინტერესს ამ თემის მიმართ, ისევე როგორც მნიშვნელოვანია გადახედოთ, როგორ ვითარდებოდა ამ ბანკის ისტორია, რამდენჯერ გადაურჩა ის უბრალოდ ჩამოშლას, რომელსაც შეიძლებოდა მხოლოდ მთელი ქართული საბანკო სისტემაც. გადახედეთ მენეჯმენტსაც, დღევანდელ მენეჯმენტს გულისხმობ, დღევანდელ მენეჯმენტში აღმოაჩენთ ადამიანებს, რომელიც ქართული საბანკო სისტემის, როგორც რეგიონში საუკეთესოს და გამორჩეულის ჩამოყალიბების ავანგარდში იყვნენ. დანარჩენი გავაგრძელოთ Forbes-ში და BMG სტუდიებში. წარმატებებს გისურვებთ ყველას. ისაც არ გამორჩება დანამდვილებით საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს და მის თავმჯდომარეს, ასევე იმედია პარლამენტის ხელმძღვანელობაც არის საქმის კურსში გაცილებით მნიშვნელოვანი თემებისა, რომელიც სწორედ დღევანდელ დღეს, ანუ 12 აპრილის თარიღს უკავშირდება. 12 აპრილს საქართველოს მთავრობამ 10 წლის წინ გამოშვებული ევროობლიგაციების ძირითანხა $900 მილიარდი უნდა დაფაროს. ალის მომსახურება მისი რეფინანსირებით უნდა მოხდეს, რაც მისანაცვლოდ ახალი $500 მილიონი ევროობლიგაციის გამოშვებას ნიშნავს. საქართველოს მთავრობამ ევრობონდების რეფინანსირებისთვის მზადება და საერთაშორისო საინვესტიციო ბანკებთან JP Morgan-ი, Goldman Sachs-ი, ICBC მოლაპარაკებები მარტში განაახლა და ამ მოლაპარაკებების შედეგების და ევრობონდის გამოშვების თარიღის შესახებ მთავრობას საჯაროდ ინფორმაცია ამ დრომდე არ გაურცელებია. შესაბამისად იზრდება ალბათობა, რომ ამ სესხის მომსახურებისთვის ორ შაბათს არა ახალი სესხი, არამედ ფინანსთა სამინისტროს ანგარიშზე არსებული ბიუჯეტის ნაშთი გამოიყენოს და დანაკლისი მხოლოდ შემდგომში ახალი 500 მილიონიანი ვალის აღების შემდეგ შეივსოს, ანუ ახალი ემისირებით. 2011 წელს გამოშვებული სუვერენული ევროობლიგაციის განაკვეთი 865000 შეადგენდა იმის გამო, რომ საქართველოს საკრედიტო რეიტინგი 2011 წლის შემდგომ გაუმჯობესებულია,
savaraudot riskis premia, rasats investorebi refinansirebuli 9 miliardi sesqis daakisreben, am ganakvetze gatsilebit naklebi unda ikos. Nu gatsilebit ra, naklebi qola shemtkhovashi. Meti, albat dghis ganmavobashi gvetsodineba. Nakhot razdat sakmis kursshi Beka Batsikadze da BMG's gundi chagaqenebt. Nishnovan da solidur stumrebs ager ukve meramdenet mouqara tavi. Gasul cu ire și guan salavizem. Cale bis narrativi am cu ire ușit să interesu să cumian banova nebzgan morcius. Morigi actualuri cu ire cale bis narrativit. Sacratul și culturi speru și de sacme bulta minimaluri helpasi asor muzdat filari de sama slaram de mergeops. Rad culturi speru să arumat gânle bis șefasebit, culturi și sahep canon set in arm de geba. Unde ar se bobdestuara minimaluri helpasi sneba, dar asa mukmedo gegmit modis culturi, sportul sada aha gazordobi sahali ministri, tiat ulugieni, culturi scodex sada dark și mosalot nulsule bebze narrativit. Ძალიან მაწუხებს, როდესაც ვადარებ, რომ იუსტიციის სამინისტროში უფრო მაღალი ხელფასებია, ვიდრე კულტურის სამინისტროში. Და მე მაქვს იმის ამბიცია, რომ კადრები შემცირდეს და სამაგიეროდ მნიშვნელოვნად გაიზარდოს კულტურის სამინისტროში ხელფასები და ჩვენ არ აღვიქვამდეს ვინმე, რომ ვართ მაჩანჩალა სისტემა. Ar unda იყოს ახქმული, მე ამას არასდროს არ დავუშვებ, რომ კულტურის სამინისტროს ბიუროკრატიული აპარატი არის გარკვეული კარა და სადაც შეიძლება მიალაგო ყველაფერი ის, რაც ჩვენ თვითონ არ გჭირდება, ან მიიყვანო კადრები, იმიტომ რომ შენი მეზობლის საცოლეა. აი რომ გადავარჩევ, მერე მექნება პასუხი. Pandemiuri pauza teatrepsi, avstuara spectaclepsi maqurebeli, dar apirobepsi uțept msahiobeps mușaoba. Msahiobi keti hitiri, sakutari narrativit. Vervit piroi pandemia sasiabomno ramaris, soplio ganahevda, da kite vertkhel daupikti ramdinat mnishnelovania, ai tito adamianis arsepoba dedamitsaze. Da, ai zan samtsokharua, rom pandemia mise shemogvitia, magam albat ragatsebze unda daupikrtet, ar vitsi. Cartul business-ul de HR-i zrunav stuara kerzo sektoris sakutar tanamshomlebze da pirikit. Rasunda aketebdes business-istvis HR gundi, ise rom kompaniis imidji dghiti dghe izrdebodes. Teona Bagaturia gviqveba tu rogori unda iqos tanamedrove HR-ebis da menedjerebis midgomebi. Me var ise HR-i romelits pironuli tvisebebit viqvandi qovltis tanamshomos midgomebit, imitom rom ჩვენ ძალიან დიდ დროს ვატარებთ სამსახურში ერთად და როდესაც პიროვნული პრობლემები აქვს, დამოკიდებულებების, მიდგომების პრობლემა აქვს თანამშრომელს, არავინ პატივს აღარცემს მის რეგალიებს, არავინ პატივს აღარცემს მის პროფესიონალებს, იმიტომ რომ ისე ძალიან დაძაბულ დროში ვცხოვრობთ და არ შეიძლება დამატებით ადამიანები გვიქმნიდნენ რაღაცა ტოქსიკურ გარემოს. Ну, არავიყვან ამ ადამიანს, რაც არ უნდა პირობითად ჰარვარდის დიპლომი ქონდეს თუ კოლუმბიას, იმიტომ რომ ის გუნში ვერ ჯდება. Turismi pandemiis dros, როგორ შეიძლება მომხმარებელი სახლებიდან გამოვიყვანოთ და დავარწმუნოთ, რომ სასტუმროში დასვენება კვლავ უსაფრთხოა. Სასტუმრო Radisson Blue Iberia-ს მართველი მენეჯერი ელენე ოთარაშვილი სტუმრობს ქალების ნარატივს. Ჩვენ ფაქტობრივად შემიძლია თავისუფლად ვთქვათ, რომ დავარწმუნოთ მომხმარებელი, რომ უნდა გამოვიდნენ და დღეს სასტუმროში დასვენება კვლავ უსაფრთხოა. მომხმარებლის ქცევა ნამდვილად ძალიან შეიცვალა. Ჩვენი მომხმარებელი გახდა ბევრად უფრო მომთხოვნი, ბევრად უფრო დეტალებზე ორიენტირებული, უფრო პრეტენზიული, ანუ მოთხოვნა გაჩნდა უფრო მეტად მაღალ ხარისხზე. Lup, იშვიათი და ორიგინალური სანათები, რომელსაც Forbes Women Georgia-ს art რედაქტორი ქმნის, რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ინტერიერის დიზაინში. Ქეთა ლომიძე საკუთარი ბიზნესის სამომავლო გეგმებით. Მართლა არ ველოდებოდი ამ ხელა გამოხმაურებას გულწრფელად, გულწრფელად და ძალიან მიხარია, რომ რაღაცა დიდი მოწონება დაიმსახურა და პირველი სატესტო ეგრეთ წოდებული რაღაცა რამოდენიმე ვერსია გავაკეთე, რომელიც თამამად შემიძლია თქვა, სულ გამეყიდა. ეს კალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. Საბაზნეთი უცხოელების მოსაზიდად საგზნობლად გააქტიურდა გეგმავს რეფორმების გატარებას იმისთვის, რომ მეტი ადამიანი ჩამოვიდეს ქვეყანაში, უფრო ხანგრძლივადი და იმუშაონ დისტანციურად კონსულტებს და რაც თავარია დახარჯონ, რაც შეიძლება მეტი ხუთ. აი ყველაფერ ამ თემებზე ინფორმაციას თავი მოუყარა მარიამ ადამიანმ, რომელიც თავაზობს სიუჟეტს ამ თემაზე.
Dres adamienep șeuțliat msoplios nebismierit ertelida nimășaun, ჩაატარონ თათბირი მაგალითად მიანმარში ან დაელაპარაკონ თანამშრომლებს რუანდაში და ეს პანდემიის ერთ-ერთი და ალბათ ერთადერთი პოზიტიური მხარეა. Ამიტომაც ქვეყნებმა ამ ადამიანებზე მორგებული პირობების შემუშავება დაიწყეს. Ზოგს ვერ გამოუვიდა, თუმცა არის მაგალითები, როდესაც ადგილობრივი მთავრობა საკითხს იმდენად სერიოზულად მიუდგა, რომ დისტანციურად მომუშავეთა ჩამოსაყვანად რეფორმებიც დაიწყეს, მათ შორისაა საბერძნეთი, სადაც ფიქრობენ, რომ დისტანციურად მომუშავე ადამიანების ქვეყანაში ჩამოყვანა ხელს შეუწყობს ეკონომიკის აღორძინებას და საერთაშორისო იმიჯის აღდგენას 10 წლეულზე მეტი კრიზისის შემდეგ და რაც მთავარია ამ გზით ტურიზმის გაძლიერებასაც დებენ ფსონებს. Თუმცა ფაქტია, რომ ევროკავშირის ციფრული ეკონომიკის რეიტინგის ბოლოში მყოფმა ქვეყანამ ბევრი უნდა გააკეთოს და იმუშაოს, სანამ ბალის ან მალორკას მსგავსად დისტანციურად დასაქმებულების ჰაბად გადაიქცევა. გზა გრძელია, ტექნოლოგიური და ბიუროკრატიული ბარიერებით სავსე, თუმცა როგორც თავად ამბობენ, ეს ყველაფერი დაძლევადია. Საბერძნეთის მთავარ დადებით მხარეთ კი სახელდება კორონავირუსის დაბალი მაჩვენებელი ამინდი კარგი საკვები და ცხოვრებისადმი სასიამოვნო დამოკიდებულება. Ხოლო მზის, ზღვისა და ცხოვრების წესის მიღმა საბერძნეთი ვიზების გაცემის გამარტივებულ პირობებზეც მუშაობს და დაინტერესებულ პირებს 7 წლით საშემოსავლო გადასახადის განახევრებასაც სთავაზობს. Საბერძნეთი ასევე გეგმავს მოიზიდოს 800,000 ახალგაზრდა, რომლებიც 2009 წლის გლობალური ფინანსური კრიზისის შედეგად ქვეყნიდან წავიდა. Paralelurat ცდილობს დაინტერესოს ტურისტებიც და ფრილანსერებიც, რის შედეგადაც კვლევებით ადასტურებენ, რომ თუკი 100,000 დასაქმებული საბერძნეთში 6 თვეს გაატარებს, ჯამში შემოსავლის სახით ქვეყანა 1,600 მილიარდ ევროს მიიღებს. Თუმცა საბერძნეთის დიდი პოტენციალის მიუხედავად აქ ადამიანები მხოლოდ ერთი კვირა ან მაქსიმუმ ერთი თვე ჩერდებიან. Ამის მიზეზი კი ნელი Wi-Fi-ია, რომელიც უფრო უარესია ვიდრე მაგალითად ტაჯიკეთში, სადაც მოსახლეობის მხოლოდ მეოთხედია ინტერნეტით უზრუნველყოფილი. Ასევე საბერძნეთში სავიზო პრობლემები და ბევრი სხვა გამოწვევებია. Რაც შეეხება დაინტერესებას, უმეტესად ზეთაობის წარმომადგენლები იკვეთებიან. Ადამიანები, რომლებიც 1990-იანი წლების შუა რიცხვებიდან 2010 წლამდე არიან დაბადებულები, რომლებიც ყველაზე უკეთ მოერგნენ ახალ რეალობას და მარტივად იღებენ სხვა ქვეყანაში გადაცხოვრების გადაწყვეტილებას, თუმცა ისინი ცდილობენ საბერძნეთში რიგი პრობლემების მოგვარებას.